მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. გაშლა მამაკაცებისთვის, ქალის გულის მონადირებისთვის. ტაროს გაშლა მამაკაცებისთვის, ქალის გულის მონადირებისთვის. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ამ მამაკაცების მდგომარეობას ამ სიტუაციაში. ვიცი, ისინი ძალიან ნერვიულობენ. მოსწონთ ქალბატონი, მაგრამ ეს ქალბატონი უკანიხევს, ან არაწყობს ეს ურთიერთობა, რომ სხვებმა გაიგონ. Ну, რაღაც მიზეზების და გამო, მიზეზები კი ძალიან ბევრია. რომ ვინმე ვიღაცამ არ გაიგოს და ასე შემდეგ. თუმცა აქვს სურვილი ქალბატონებს, რომ შეხვდნენ ამ მამაკაცებს, მაგრამ ანგარის უწევენ ოჯახის წევრებს, შვილებს, საზოგადოებას და აი ესე შემდეგ. და ესე გადის წლები. ასე ზვერდებით, ჩემო კარგებო, ვიღაცების ანგარიშის გაწევაში, რომ იმან რამე არ თქვას, ამან რამე არ თქვას, ამ დროს იცით რა არის. აი ყველას აქვს თავისი პრობლემა. დროთა განმავლობაში ყველა ივიწყებს ჩვენს რაღაც ცელქობებს და ჩვენს რა ქვია, ნამოქმედარებს. აი ესე ავიწყდებათ, მაგრამ ჩვენ მაინც ვაქცევთ ყურადღებას, ვინ რას იტყვის. აი ესე. მოდით ნახოთ ახლა გაშლა მამაკაცებისთვის, ქალის გულის მონადირებისთვის. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ამ მამაკაცებს, აი ამ ტიპის მამაკაცებს ახლა როგორ ხედავს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის მამაკაცი, ვინც ანალოგიურ სიტუაციაში იმყოფება. ანუ გიყვართ ქალბატონი, მოგწონთ ძალიან, მასთან შეხვედრა გინდათ, მასთან ურთიერთობა გინდათ, მასთან რომანი გინდათ, მაგრამ ქალბატონი არ მოდის შეხვედრაზე, თავს იკავებს და ასე და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ ქალბატონის მიმართ. აბა შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ ქალბატონის მიმართ. თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. აი ამოვიდა თქვენთვის, აი ეს ქალბატონი პირდაპირ საუბარი უნდა დავიწყოთ ამ ქალბატონით, იმიტომ რომ პირველივე არკანი ამოდის ის. თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, ეს არის დაოჯახებული ქალბატონი. ეს არის დამაგული, ძალიან ზრუნველი, ძალიან თბილი, ძალიან ყურადღებიანი. მართლაც თავისუფლად შეიძლება მამგაც შეუყვარდეს ის, იმდენად სასიამოვნო ქალბატონია. ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ. სამიანის მონეტები, თქვენ გაქვთ საუბარი ვისთან? ვისთან გაქვთ თქვენ საუბარი ამ ქალბატონზე? ვიღაც მამაკაცთან გაქვთ საუბარი? ისე გირჩევთ თქვენ, რომ არავისთან არაფერი არ თქვათ, ხო? არავისთან არაფერი არ თქვათ, იმიტომ რომ გაბაზრდება. და ეს გაბაზრება ამ ქალბატონს არ მოსწონს. შეინახეთ ეს თქვენი გრძნობები თქვენთვის, შეინახეთ და ვნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვნახოთ აბა. ისეთა გამოდის ესეთი ტუზი გული. Ну პერსპექტივა რა? გიყვართ, მოგწონთ ძალიან და აბა ვნახოთ ამ ქალბატონის გრძნობები თქვენს მიმართ. Ну რა გავაკეთოთ? თქვენ რომ გიყვართ, ისე ამ ქალბატონის გრძნობები არ ჩანს თქვენს მიმართ. აქ ჩანს ესეთი რაღაცა. თქვენ თითქოს ჩანს აქედან, ამ კარტებიდან რა ინფორმაცია იცით. თქვენგან გულნატკენი ჩანს თითქოს. არ ვიცი თქვენ რა გული უნდა ატკინოთ მას, მაგრამ რაღაცა საფიქრალში ვარდება. ეს არის შვიდიანის ხმლები. ნერვიულობს ეს ქალბატონი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეფიქრება და ნერვიულობს. საღამოს საუბარი ან გასეირნება. ცოტა არ იყოს, ეს იქნება ცოტა დაძაბული საუბარი.
თითქოს არ მოდის ეს ქალბატონი, აი დათმობაზე კი არა და არ მოყვებათ. აბა ვნახოთ მისი შეხედულება ამ ურთიერთობის შესახებ, მისი შეხედულება. მისი შეხედულება ამ ურთიერთობის შესახებ. ირგვლივ. მისი შეხედულება ამ ურთიერთობას როგორ უყურებს იცით ეს ქალბატონი? არასერიოზულად, მხოლოდ ფლირტი. ეს მისთვის არის მხოლოდ ფლირტი, მეტი არაფერი. სერიოზულად არ უყურებს. რვიანის კვერთხე, ის რვიანის ხმლები. თქვენი სევდა ჩანს ამასთან დაკავშირებით. დიდი სევდა ჩანს, რომ არიცით გზებს ეცებთ, როგორ მოიქცეთ. რანაირად მოიქცეთ, რომ როგორ მიუდგეთ, რა გასაღები მიუყენოთ ამ ქალბატონს, რომელიც თქვენ მოგწონთ. აბა ვნახოთ, ჩაგივარდებათ ხელში კი ეს გასაღები, რომ თქვენ მიუყენოთ აი ამ ქალბატონს. აბა ვნახოთ. ორიანის გულები, თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაც გარკვეულწილად თქვენ მოახერხებთ, რომ ეს ქალბატონი წამოიყვანოთ თქვენკენ. Ну, გძნობებით რაღაც მოაწონოთ თავი, რაღაცნაირად თქვენი საუბრებით. თქვენ ამას აღწევთ, კი ბატონო. აბა ვნახოთ შეხვედრას, როგორ ხედავს. შეხვედრას, აბა ვნახოთ შვიდიანის მონეტები. შეხვედრისთვის, იმისათვის რომ შეხვედრა მოხდეს, რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ. კიდე მანამდე არის კიდე დრო და კიდე რაღაცეები უნდა მოხდეს. რაღაცეები კიდე უფრო მეტად უნდა დაახლოვდეთ აი ამ საუბრებით, თორემ ჯერ არ არის მზად ეს ქალბატონი, რომ შეხვედრაზე წამოვიდეს. აბა ვნახოთ შეხვედრის პერსპექტივა ქალბატონთან. რვიანის მონეტები. შეხვედრის პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, არის აქ შეხვედრის პერსპექტივა. იმ შემთხვევაში თუ ნუ რაღაც იცით, რაღაც კარგი რაღაცით დააინტერესებთ, რაღაცა პატივისცემით. შეიძლება ისადმე დაპატიჟოთ მაგალითად, ცოტა ფინანსურ ხარჯებთან იქნება დაკავშირებული აი ეს შეხვედრა. შემდეგ ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს შეხვედრა. აბა ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს შეხვედრა. Ну, თქვენ ბედნიერად იგრძნობთ თავს, შვენივრად იგრძნობთ თავს აი ამ შეხვედრის პროცესში და აბა ვნახოთ ქალბატონი როგორ გრძნობს თავს. აბა ვნახოთ ქალბატონი როგორ გრძნობს თავს. ქალბატონი როგორ იგრძნობს თავს. ექვსიანის აგური ჩანს, ექვსიანის აგური, ექვსიანის მონეტები იგივე. ეს შეხვედრა მოხდება უფრო შუადღის პერიოდში, შუადღისას. რაღაც გზა ჩანს, არ ვიცი, სადა პირებთ წასვლას, შეიძლება ქალაქ გარეთ, ან რაღაც აი ესეთ ადგილას, სადაც შვენიერი, კარგი სიტუაცია იქნება სათქვენოდ. როგორ წარიმართება და რა შედეგით წარიმართება აი ეს თქვენი შეხვედრა. ეს თქვენი შეხვედრა. საღამოს გზა. გზა და გზა. შუადღისას გადიხართ და საღამო გზას ბრუნდებით. საღამო გზაზე ბრუნდებით და აბა ვნახოთ როგორი განწყობით ბრუნდებით. როგორი განწყობით. ქალბატონი სასიამოვნო ხასიათზეა. მინდა გითხრათ და აბა ვნახოთ ამ ქალბატონის გრძნობები თქვენს მიმართ, თუ მოიხიბლა თქვენით. აბა ვნახოთ თუ მოიხიბლა თქვენით. სამიანის ხმლები ჩანს აქ. სამიანის ხმლები, არ გავაჟღერებ ამის ინფორმაციას. დანარჩენი მოდით თქვენ თვითონ შეხედეთ, ხო? დანარჩენს თქვენ თვითონ შეხედათ. მოდით პერსპექტივა რამდენად არის, უფრო მეტი დაახლოვების, რასაც ქვია ინტიმი. აბა ვნახოთ, ინტიმური შეხვედრა თუ გექნებათ ოდესმე. ინტიმური შეხვედრა, შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები, თქვენი ოცნება ამასთან დაკავშირებით, მხოლოდ ოცნება ამოვიდა.
შვიდიანი ცასები რომანტიკულ შეხვედრასთან და ინტიმთან დაკავშირებით. Და საბოლოოდ შედეგი, ამ ურთიერთობის შედეგი. Ამ ურთიერთობის შედეგი საბოლოოდ. Აქ ჩანხართ დაფიქრებული თქვენ, თუმცა რაღაცნაირად კმაყოფილი, მაგრამ ესე იგი, მე მაინტერესებს და აი ეს ქალბატონის და თქვენი შეხვედრის, ზოგადად თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით, აი ძალიან შორს მივყავართ ინფორმაციას. ძალიან შორს მივყავართ ინფორმაციას. არ არის, არ გამოირიცხება არაფერი. შეიძლება, იცით რა, კი, ეხლა ჩანს რაღაცნაირად თქვენი ოცნებები, რომ ამ ქალთან უფრო ახლოს იყოთ. ეს ოცნებები. რა შეეხება ქალბატონის გრძნობები, არა და არ არის ისეთი თქვენ რომ გაქვთ მის მიმართ გრძნობები, ჩემო კარგო. არ არის ისეთი. მოდით აბა სხვადასხვაც შევეკითხოთ რა ხდება, რა პასუხი ექნება. ეს წითელი და შავი ბრილიანტების დასტა იყო შეყვარებულებისთვის. და აბა ნახოთ. აბა ნახოთ, ოშო ძენტაროს შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ამ ქალბატონთან და რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ქალბატონთან უფრო მეტად დაახლოვების. აბა ნახოთ. ესე იგი, მიმდინარეობს ტაროს გაშლა მამაკაცებისთვის, ქალის გულის მონადირების შესახებ. ანუ რამდენად არის პროგნოზი, რომ თქვენ მოინადიროთ აი კონკრეტული ქალის გული, ვინც მოგწონთ, ვინც გიყვართ და ვისთანაც გინდათ უფრო ახლო ურთიერთობა. აბა ნახოთ. ხო, ესე იგი, როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას აქ ესე ხედავს, რომ აი გამოსავალს ვერ ხედავთ და ფიქრობთ რაღაცა გზებზე ფიქრობთ, რომ აი ესე გავაკეთო თუ ესე გავაკეთო. ვერ გიპოვნიათ გამოსავალი, როგორ უფრო უნდა მიუდგეთ ამ ქალბატონს, როგორ უნდა წამოიყვანოთ, აი როგორ უნდა მოაწონოთ თავი, ხო? აი როგორ უნდა მოაწონოთ თავი. იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ მოგიძლევდათ მეთოდები, ქალთან მიდგომის მეთოდები. რაღაც ახლებურად უნდა ეცადოთ ამ ქალბატონთან, ასე ვთქვათ, ამ ქალბატონის შებმა. ასე უხეშად რომ ვთქვათ, ჟარგონულად. ეხლა არსებობს სოციალური ქსელები. Ну, რაღაც მაილები გაუგზავნეთ, ყვავილები გაუგზავნეთ, საილების სახით, გიფები. აგრეთვე არის კიდევ გამოსავალი, რომ დაპატიჟოთ ქალბატონი მაგალითად რესტორანში, ნუ ეს მცირე თანხებთან არა, ნუ საშუალო თანხებთან არის დაკავშირებული, მაგრამ თქვენ ხო გიღერთ საყვარელ ქალბატონთან ურთიერთობა და აი ეს ახლოს ყოფნა. ამიტომ უნდა რაღაცა გაიღოთ, ხო ესეა? Ну, რაღაცა დინებას მიყვებით, რაღაც ფიქრობთ, რომ აი მოდი, რაც იქნება, იქნება. მაგრამ მასი არ არის, რაც იქნება, იქნება. თუ თქვენც არ იმოქმედეთ, ხო? თუ თქვენ არ რეაქტიურეთ, ესე გადის დრო და თქვენ დაკარგავთ იმ ქალბატონის თვალში ინტერესს. აბა ნახოთ, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა, ოშო ძენტარო როგორ ხედავს? როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენი შეხვედრის პერსპექტივას? ძალიან დიდი ინტენსიურობა. ძალიან დიდი ინტენსიურობით და ცოტა არ იყოს ილუზიებშიც იმყოფებით, იცით? ილუზიებშიც იმყოფებით, ну რაღაცა წარმოგიდგენიათ, რაღაც ოცნებებით ცხოვრობთ, რომ ძალიან მოგწონთ ეს ქალბატონი და გინდათ მასთან ურთიერთობა. აი, არ ვიცი, რაღაც უკვე ფანტაზიებშიც სულ აი ასე
ასე ათენებთ და ასე აღამებთ. გენატრებათ, სულ გენატრებათ. Და თქვენი ენერგია, თქვენი ენერგია საითაც ფიქრობთ, ხო? აი იქით მიდის თქვენი ენერგია. თქვენ აწვდით, სულ გამუდმებით მას თქვენს ენერგიას ტელეპათიურად. ვერ დავიჯერებ, რომ ის ქალბატონი ვერ გზნობდეს ამას. Ვნახოთ აბა ქალბატონსა და თქვენ შორის შეხვედრის პერსპექტივა. Ამ ქალბატონზე ფიქრი თქვენთვის ტვირთად იქცა. Ტვირთი, ნამდვილი ტვირთი, მძიმე ემოციური ტვირთი. თქვენ ცხოვრებაში თქვენ წარმოიდგინეთ, ახალი ეტაპი იწყება. ეს არის რაღაცა ბედნიერება, რაღაც თითქოს ჰარმონიას გრძნობთ, თითქოს ან შეიძლება იგრძნობთ ჰარმონიას. რაღაცა სიუხვე ჩანს თითქოს ქალბატონიდან, იცით? ქალბატონიდან მოდის რაღაცა მადლი. მე არ ვიცი, რაღაცა პატივისცემა მოდის, რაღაცა მადლი ჩანს ამ ქალბატონიდან, რაღაცა კარგი რაღაცა ჩანს, იცით, ამ ქალბატონიდან თქვენი მიმართულებით. შეიძლება ყურადღებას მოგაქცევთ ალბათ, ისეთ ყურადღებას, რომელსაც თქვენ არ ელოდებით. შეიძლება ესეც იყოს. აი ნახეთ. აი ესე გამოიყურება მამაკაცებო, შეყვარებულო მამაკაცებო, თქვენთვის ოშოძენ ტაროს პასუხი, ინფორმაცია, ვისაც გიგნებავთ შეყვარებული ქალბატონის გულის მონადირება. ანუ ესე იგი შევაჯამოთ დასკვნა, რომ თქვენ ახერხებთ ამ ქალბატონის გულის მონადირებას. ეხლა დანარჩენი, ეს ინტიმი იქნება თუ რაც იქნება, ეს უკვე თქვენი საქმეა. ხო, აი ასეთნაირად შემოკარგებო, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, იქ წერია აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. ვისაც მოგესურვებათ 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ, ძვირფასო მამაკაცებო. ბედნიერება მინდა გისურვოთ. ორმხრივი სიყვარული მინდა გისურვოთ და თქვენი საყვარელი ქალბატონების გულის მონადირებას გისურვებთ. ჯანმრთელად ყოფილიყავით, ბედნიერად და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.